Тенги Забулаძის дебюты ქართულ киноში განსაკუთრებული და გამორჩეული აღმოჩნდა. Реза Чхеიძესთან ერთად გადაღებული მაგდანას ლურჯა სრულად ახალი სიტყვა იყო ქართულ კინემატოგრაფში. Შემდეგ იყო სხვისი შვილები და მებებია ილიკო და ილარიონი, რომელიც დღემდე მაყურებლის ერთ-ერთ უსაყვარლეს ფილმად რჩება. Реза Კოსელავასა და Тенги Забулаძის გაცნობა სწორედ მებებია ილიკო და ილარიონის ჩვენებაზე შედგა. Мы ახალი მისული ვიყავი მაშინ სტუდიაში. Ხო და ამ დროს ეს ფილმი გადაიღეს. Ხო და იყო დემონსტრაცია ამ ფილმის კინოსტუდიის დარბაზში. Мне ძალიან მომეწონა ეს ფილმი, განსაკუთრებით მისი ფინალური სცენები მოქმედა ჩვენზე. Და საერთოდ ფილმი მოეწონა და რიგი დადგა მილოცვის. Ასეთ რამე მე არ შემიმჩნევია კინოსტუდიაში. Давдеки меца да ай ро миуахловди рагаца утхари исети რომელიც маскваши дауджда батон тенгис рагаца да мере тхова ро шевхедрот ай ик наткома рагаца чема фразам რომელიც мет пирадат ара махсус гадацквита ро ме мас шевхедрот мере чвени шевхедрис мтавари ориентация иго აჯაფშაროვას მუშაობა. ჩვენ მაშინ ვნახეთ ფილმი, პოლონური ფილმი. მხედველობაში მყავს მეცა ჩვენობით რო ვლაპარაკო, უმრავლობითში მხედველობაში მყავს ანზორ სალუკვაძე, პოეტი და კინოდრამატურგი. ანზორი ლიტერატურულ იმაში მუშაობდა წრეებში და კინოსტუდიაში უკვე მიღებული ის იყო ეს პიროვნება და კიდე იყო რამოდენიმე ესეთი სცენარის ავტორი. Хода, маган დიდი რეკომენდაციები გამიწია მე პირადად, რომ მოხვედრილ ვიყავი კინოსტუდიაში. ჩვენ რომ ნახეთ პოლონური ფილმი, მეთქი რომ ვამბობ, ეს შუა საუკუნეების სიუჟეტია, მაგრამ მთელი აქცენტი იყო თანამედროვეობაზე და თქვენ იცით, რომ პოლონეთი როგორი ისეთი ეროვნული მოძრაობის ქვეყანა იყო ყოველთვის. Хода, მათ გააკეთეს ეს ჯვაროსნები. ერქვა ამ ფილმს. Аман ჩვენ ძალიან აგვაღვევა. Ამ ტიპის ფილმი გაკეთებოდა ბახტრიონიდან. ასე თნაირად ჩვენ შევიკრიბეთ. ეს ნაციონალიზმი უფრო საშიშად ჩათვალა, იცით, ადმინისტრაცია. უფრო აწყობდათ ესეთი განყენებულ ჰუმანისტური იდეები, რომელიც სტომარ მასპინძლობაშია, ალუდა კეთალაურშია, ძველი ტრადიციების და ძველი ადათების წინააღმდეგ რაღაც ეჭვის შეტანა როა, ხელის მოკვეთა და რაღაცები და ამ თემის დამუშავება უფრო მიზანს შეწონილა ჩათვალეს რა. Რა არ ვიცი, აი სად იყო ამის სათავე, ვის დაელაპარაკნენ ესენი თუ თენგიზი სადღაც, მაგრამ საერთოდ უფრო კოსმოპოლიტური ვიზით წავიდნენ რა. Режиссёртан ერთად გადასაღებ მოედანზე ყოფნა ხიბლად და ყველას, არაპროფესიონალსაც და პროფესიონალ მსახიობსაც. Тенгизи ჩვენთვის მსახიობებისთვის განსაკუთრებული პიროვნება. ფილმი არ გადაუღია, რომ მსახიობს არ დაემორჩილოს. გამოსახულების მადლი იცოდა ძალიან, მაგრამ გაწონა სწორებული პიროვნება იყო ძალიან. აი არ მახსოვს, რომ წონასწორობა დაეკარგოს. ხან რაღაც არ გამოგივა, ხან რაღაც აღელდები, რაც არა ეს აი დადიო ბრძენი კაც დადიოდა, ჩვენი ხნისა იყო კაცო. ცოტა რამდენიმე წლით უბრალოდ იყო, მაგრამ ბრძენი კაც დადიოდა. Ну, მაგდანა, არა? სხვის შვილები წამოვიდა. Даушат тумбадзе гадайго бебия илго да мере ро моздга да моздга амаевет ветреба монаниеба да чемтвис განსაკუთრებით натрис хравкана ეს ე თითქოს სხვადასხვა კაცის გადაღებულია რა შედი ელიოს ჭასათხრი აქ ჭესრა უნდა
Натурист твалс ведет. Ведребис გადაღებებს ერთი ძალიან საინტერესო ისტორია მოხდა, რომელსაც ზვიადაურის როლის შემსრულებელი, ზურაბ კაპიანიძე დღეს სევდანარევის სიამაყით იგონებს. Кисма, მითხრა რომ მოსაჯეთებ დაგვერო მე ვთქარი კინოში ღებს კი. რა კინოს და ქისტებს და ქართველებს ამეთქი. Машин ხვალო ჩამოიტანო, რასაც იღებთ. Თან ამ ხეობაში არ შენიშვებთ. Ვთქარი კაი მეთქი ჩამოგიტანდ. Ავედი და იქ რაიონმა მითხრა ბლაზე. Мы утхали осядчики, чтобы тхэбаши ту алгабагеби трассе хэк. Да мако жура на таргине вешу. Цигине важаб шевло на таргине стуман мас мэджэль дэ цаву гэу. Цаву гэ тоус мэ уре дгэс. Да кисти ам трасса са нори цхэнит танхуда. Убеши мидэш важаб шевло. С цигине. Давжаги цхэнза мёйдам тэли соплис эс упросо ба амбави хэо бишт ганан да ич диян. Амуи гэ важаб шавэла да мёйэци. Ахла мэ видзагиро важаб шавэла шивагзане кистэпши. Амиге. Ну джаан серьёзулат мид модиян аричис ра ситуация аричис. Унда гацхрен аричиян мэри рунда. Кай хадет ту рагаца да мана мамас гаарквен серьёзулат мидмодиан. Ме вичи рац унда мохтес мидоро важам квас шекзамнили кистепши. Хо да деспанат. Гавида саат нахвар да атқда жямули. Деш гахареблеби гамочинден. Важам ми деспана митхрес ромо ам хеобаши ყველა სახლის კარები ღია იქნებოდა როცა როგორც საკუთარ სახლში ისე მოიქეჩით. შემდეგ ის კისტები და ხევსურები თენგიზ აბულაძემ თავის ფილმის პერსონაჟებად აქცია. თენგიზი ძალიან ნელ-ნელა მიახლოვდებოდა. უფრო სწორედ ჯერ ლაპარაკი ვაჟებს შეველას გარშემო ჯა. რა სურათი უნდა დადგას? მე თვით მე როგორ ფიქრობის რომ ჯერჯერობით არ სიყო ლაპარაკი თქვათ ამიყვანს ან არ ამიყვანს ან ცდის ან არა. უყვარდა თენგის მსჯელობა მომავალი სურათის შესახებ, მომავალი სცენის შესახებ. გადაღება იყო ძირითადში ხევსურეთში. ორი ადგილი იყო არჩეული, ერთი არის როშკის მთა, სადაც დიდი ქვების ფონზე არის ეს მათი შერკინება და მეორე არის ესე იგი შატილში. Да, карги იყო ამ სურათში ერთი რომ ახალი გადასახლებულები იყვნენ, ერთი 7-8 წლის გადასახლებულები იყვნენ თუ 9 წლის თელი ხევსურეთი ხო გადმოასახლეს. აი ხევსურეთმა როგორც კი დაკარგა თავისი შიდა კანონები და თქვათ შემოვიდა საერთო სახელმწიფო ზოგადად კანონებში დაირღვა ეს შიგინთა სისხლის აღება ყველაფერი ყველაფერი და მეორე გადმოასახლეს უკეთეს ადგილას თვით აი სოფლები იყო გამარჯვება ისენი კი იყვნენ და აი ეს ხალხი მოგუცები მოიყვანა სოყველანი იქ. ვედრებაში ახლა აი ან ხევსურების რა ტიპაჟი ყავს აყვანილი ეს რა ხალხი არიან. ეს რა ძალა რა ცხოვრება გავლილი მზისა, ქარისა, წვიმის ეს მთელი ეს გავლენა საწავი მათ უცხოვრიათ, არაბრძოლები გამოულიათ, ეს სულ სახეზე ახალდიათ ყველაფერი. Да мере абсолютно განსხვავებული ერთ კავკასიონზე მაცხოვრებელი ორი ხალხი უცებ ქისტები ეს რანაირების აბსოლუტურად სხვანაირები კაცო რა საიდან მოდის ეს არწმუნოებიდან მოდის ხო ერთ ეგივე ბუნებაა თითქმის რა საითაც ესენი ცხოვრობენ ერთ ქედის იქით აკეთა ცხოვრობენ მეზობლად ტრილოგიის ბოლო ფილმი მონანიება სამწუხაროდ რეჟისორისათვის ბოლო ნამუშევარი აღმოჩნდა. ტელევიზიას მაშინ უფლება ჰქონდა რამოდენიმე საათი გაეკეთებინა გადაცემა ცენტრის ანუ რუსეთისთან შეტყობინების გარეშე.
მხოლოდ უნდა შეეტყობინებინათ რა თემაზე იყო ფილმი და ვინ აკეთებდა ავტორი. ანუ ეს დაწერეს რომ ფილმი არის რაღაც იდეოლოგიურად ესე და აკეთებს თენგი ზაბულაძე და ამით გაკეთდა ეს ფილმი. გადასაღებ მოედანზე თენგი ზაბულაძე ნინო ბარათელის როლის შემსრულებელს საკუთარ ქალიშვილს განსაკუთრებული სიმკაცრით ექცეოდა. Мама ишлебода. Ис исетиве момтховни иqo, категориули иqo, შეიძლება უხეშიც ყოფილიყო და იყო კიდევაც, მაგრამ სხვისადმი არ ყოფილა, უხეშეს არამშღავნებდა, მაგრამ აი თქვა, ჩემდამი უფრო ამშღავნებდა, მაგალითად რაღაცაზე მითხრა, არა შენ ესე ვერ აკეთებ ამას. სწორედ არ აკეთებ. Ну, შეიძლება ის ისეთი ის იყო, რა ქვია, ეჭვიანობის სცენა იყო, უფრო თენგიზის ვინმე თქვა, ჩვენი არ გაკეთება, მაგალითად მე ვამბობ იმ ეპიზოდზე, სადაც სანდრო ბარათელს მოაკითხავენ. სანამ მოაკითხავენ იქ სიზმრის სცენიდან რო გამოდის და იქ უნდა ჩაეხუტოს, აკოცოს ის ქნას, ეს ქნას და აი ეს არიცით თქვენ კოცნაო და არიცით თქვენ ეს და რაღაცას გაბრაზდა უცბად. Ай, ეს ქონდა ხოლმე, მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც ალბათ უფრო ეჭვიანობის სცენა იყო. ეს ის უამრავი პრიზია, რომელიც მონანიებამ მიიღო, მაგრამ თავად თენგი ზაბულაძე წერდა. აქ ჩამოწერილია მთელი თავისი პრიზები, რომელიც აქვს მიღებული მონანიებას. Და პირველ ნომრად უწერია. უპირველესი და ჩემთვის უმნიშვნელოვანესი ჯილდო, რომელიც მე რგუნა ფილმისთვის მონანიებაზე, გახლავთ დიდი ქართველი მეცნიერისა და მამულიშვილის ივანე ჯავახიშვილის მედალი. ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო. რა თქმა უნდა, ის სასიხარულო იყო, მაგრამ ეს ყველაფერი რო აკრიფა, დაჯდა და აი მისი ხელით არის ეს დაწერილი. ის რომ თენგი ზაბულაძის შემოქმედება უაღრესად რელიგიურია, ცხადია. მაგრამ ქალბატონი ქეთევან ზაბულაძის მონათხრობი ბატონი თენგიზის მეგობრებისთვისაც სიახლე იქნება. აი ესე წერდა თენგიზი ფურცლებზე, ცალცალკე ფურცლებზე, ბლოკნოტში წერდა, რაღაცა წერილს მიაწერდა და მერე ესე სხვადასხვა ადგილას დადებდა. უფალო იესო ქრისტეო, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი. ეს არის იმ სანთლის ნარჩენები, ნამწვავები, რომელსაც თენგიზი ყოველ შაბათს ან განსაკუთრებულ დღეს ანთებდა, მათ არაგდებდა, ესე აგროვებდა. აქ ძალიან ბევრია. ესე შეაერთა და დაადგა ერთი სანთელი. ანუ ეს თვითონ გახადა შანდლად. ეს არის თენგიზის საათი და მისი ჯვარი პატარა გიშრით, რომელსაც მთელი ცხოვრება ატარებდა. და ყოველ საღამოს ამ ჯვარსაც და ამ საათსაც დაწოლის წინ აი ესეთ ფორმას აძლევდა.